მოგესალმებით. ვიცხებთ მეცხრე თავს, მეცხრე თავში ჩვენ შეგვიძლია თამაშის მენიუებს. Main menu, level select menu, pauza. დღევანდელ ვიდეოში მოდით შევქნათ main menu. პირველ რიგში ჩამოვყალიბდეთ რის გაკეთება გვინდა, ესე იგი ჩვენ უნდა შევქნათ ცალკე სცენა, რომელიც იქნება კონკრეტულად main menu-სთვის და ეს სცენა ამ სცენაზე უნდა ქონდეს გარკვეული გრაფიკული ინტერფეისი. ესე იგი სცენის შესაქმნელად პირველ რიგში შევძლებთ ფაილ new scene. დავაწყებით Ctrl S, რომ სცენას დავარქოთ სახელი და დავასიბოთ. ჯერ ვართ სცენებში, გვაქვს ერთი game სცენა. ამ სცენას დავარქოთ menu. ან თუნდაც main menu. Вот main menu. იყოს რაღაც canvas-ი. Canvas-ზე დაფუძნებული მენიუები გავაკეთოთ, ამისათვის შევდივართ new UI canvas. კანვასის სკეილინგი დავაკეთოთ. ეს სკეილინგი ჩვენ ვიცით render mode-ი, ესე იგი ჩამოშორდეთ render mode-ი და იყოს screen space overlay. დავტოვოთ screen space overlay, უბრალოდ constant UI scale mode-ი, როგორც ვთქვით ჩვენ თამაში არის 1980x1080 რეზოლუციაზე, ანუ full HD-ზე და დავაყენოთ width screen size. ესე იგი მოვნიშნოთ reference screen size-ი. და სკეილინგი დავაყენოთ menu item-ების სიგრძის და სიგანის მიერ თანაბრად დაშორებული, ანუ 0.5-ზე. მოდით რაღაც სტრუქტურა შევქნათ. ეს იყოს background-ი, თვითონ რაღაც ღილაკები. canvas-ზე, მოდით ჯერ canvas-ს გადავარქოთ სახელი, დავარქოთ main menu canvas. main menu canvas-ზე მოდით create empty შევქნათ. დავარქოთ თანაბრად background-ი იყოს image-ი. ამისათვის მოდით რაღაც კომპონენტი დავადოთ ჩვენ background-ს, ეს იყოს კონკრეტულად UI image-ი. image-ი თავიდან არის ცარიელი. მოდით შემოვიტანოთ რაღაც image-ები. პირველ რიგში შევქნათ რაღაც ფაილურ სისტემაში ჩვენ folder-ი, დავარქოთ main menu, სადაც შემოვიტანოთ resources-ს. main menu resources-ები, მოდით შემოვიტანოთ ეს რესურსები. რაღაც სურათი background-ისთვის და რაღაც პატარა პანელი. დავადოთ background-ზე სურათი. და მივიცეთ set native size-ი, ანუ დავსვათ იმ size-ზე რა გაფართოებისაც არის ჩვენი ფაილი. ეს არის full HD. გადავიდეთ game-ში და ვნახოთ, რომ გვაქვს menu-ს background. მოდით menu item-ებისთვის შემოვიტანოთ. menu item-ებისთვის შემოვიტანოთ კიდევ ერთი სტრუქტურა, იყოს background-ის შვილი, დავარქოთ menu items panel-ი, ესეც იყოს image-იანი კომპონენტი და menu item panel-ს დავადოთ რაღაც board-ი, ესეთი რესურსი და set native size-ი მივცეთ, როგორც ხედავთ ძალიან დიდია. მოდით სკალირება მოახდინოთ 0.5-ზე. ესე იგი, და მოდით ახლა შევქნათ menu item-ში რაღაც menu item-ები, ასე ვთქვათ. შევდივართ menu item panel-ზე დგებით და ვირჩევთ UI button. ანუ ჩვენ უნდა ქონდეს ბატონები იმისათვის, რომ გადავიდეთ, ან ავირჩიოთ რაღაც მოქმედებები. ესე იგი, ბატონი სტანდარტულად გაჩნდა. ამოდით გამოვიტანოთ ბატონი გარეთ menu item იყოს, არ იყოს მშობელი. ესე იგი, ჩვენ როგორც ხედავთ, თუ რიგითობას შევცვლით, შესაბამისად სიღრმეც იცვლება, ანუ ობიექტები ერთმანეთს გადაერევა. canvas ობიექტში ობიექტთა სიღრმე, ანუ ზედდება ზედ ლეიერი, არ არის, არამედ იერარქიაში ყველაზე დაბლა, რომელიც არის, შესაბამისად ისე რენდერდება ყველაზე წინ. ანუ ბატონი რომ ჩამოვიტანო menu item panel-ის ქვემოთ, ბატონი გამოიწევს. მოდით ბატონს დავარქოთ რაღაც, მაგალითად play. font size-ს გავზარდოთ, უბრალოდ გავალამაზოთ. ბატონს გავზარდოთ.
მთლიანად ბათუმი. განახოთ, ეგი გვაქვს play. Play ბათუმი და ბუდით კიდევ ერთი ბათუმი იყოს, ეს იყოს თქვათ. იყოს მოდით ქუით დავარქვათ. ასე იგი ჩვენ როგორც ხედავთ გვაქვს მთავარი მენიუ ორი ღილაკით. ანუ თქო დავაპატარავთ ეს პანელიც. ესე იგი ჩვენ როგორც ხედავთ გვაქვს ორი ღილაკი play და quit. მოდით ეს სცენა შევინახოთ და ნახოთ სცენს. ფოლდერში გვაქვს ორი სცენა. main menu და game. შემდეგ ვიდეოში ჩვენ შევქმნით level select menus და level select menus და main menu. Сцена сертифицирует мой код кодита. Нахвапис.